ამიტომში ვისაუბრებთ ბინომიალურ ცვლადებზე და ზოგადად ბინომიალური სიტყვიდან გამომდინარე ხვდებით რომ არის ორი ცვლადისგან შემდგარ. Და მოდი დავაწეროთ ეს ზოგადად სათაური, ესე იგი საუბარი გვაქვს ბინომიალურ ცვლადებზე. Კი ბატონო, ესე იგი განმარტოთ რას გულისხმობს ბინომიალური ცვლადი. Ზოგადად ცვლადი რომ იყოს ბინომიალური, მას შეიძლება გარკვეული პირობების დაკმაყოფილება და არსებობს 4 ძირითადი პირობა. Romanist olan daha kuma kopulus karı olma çuvadı mı? Roman nasıl hiç otuz binomi alır? Ama ben diğer bir kod. Ese de piro biti çuvadı. X'i. Romanı çarız. Ati yakde biz. Tanı moneti sati yakde biz. Şimdi gom. Sapa sorta rağdın oba. Sapa sorta rağdın oba. Ese de gidav şad. Mosun bu ligu akus. Ara samartılayani monet. Ese mas nişin olsun rom. Mis çamız xumistros. Mis çamız xumistros masa bir ara tanabırdari gandasıyla buluyor. შეიძლება ითქვას რომ აი დავუშვათ საფასურის მხარეს უფრო ძიმე არის და უფრო მკვრივი არის იგი ვიდრე გერბის მხარეს ამიტომ საფასურზე უფრო მეტი ალბათობით დაეცემა. აქედან გამომდინარე მისი საფასურზე დაცემის ალბათობა იყოს მეტი 20-60% იყოს ვიდრე გერბის დაცემის ალბათობა. ესე იგი გერბის დაცემის ალბათობა გამოდის 40%. ამრიგად მოდი დავაკვირდით მოცემულ პირობით ცოტას არის თუ არა ის ბინომიალური. Თავპირველი ყოვლისა ცვლადი რომ იყოს ბინომიალური ის უნდა გამოყენებინა შემდეგ კრიტერიები. ესე იგი პირველ რიგში ის უნდა იყოს შედგენილი დამოუკიდებელი მცდელობებისგან. ანუ ბინომიალური ცვლადი შედგენილია დამოუკიდებელი დებელი ცდებისგან, მოდი ესე ვთქვა. და ცდები ამ შემთხვევაში ცდებში იგულისხმება მისი აგდება, ხო? ეს არის მცდელობა. ეს და იქნება წარმატებული თუ აი ჩემთვის აი დავუშვათ თუ მინდა რომ საფასურზე დაეცეს ეს მცდელობა იქნება წარმატებული და თუ გერბზე დაეცემა და მე თუ საფასური მინდა იქნება წარუმატებელი ხო? სწორედ ამას გულისხმობს მცდელობა. ამ შემთხვევაში რეაგდება. კარტის შემთხვევაში იქნება კარტის ამოღება, გამოცდის შემთხვევაში მისი გაგვერება და ასე შემდეგ. ამიტომ ზოგადად ცდა უწოდოთ ამ ყველაფერს ამ მცდელობა. ეს არის პირველი კრიტერიუმი. ამის შემდეგ არის მეორე კრიტერიუმი. ყოველ მცდელობას მოდი ესე იგი დავწეროთ რომ ყოველი მცდელობის ანუ აგდების ამ შემთხვევაში კლასიფიცირება შეიძლება წარმატებაში ან არ ვიცი როგორ შეიძლება ვუწოდოთ ამ კლასებს. ესე იგი თუ დავუშვათ დავარდა საფასურის არის ჩემი წარმატება ან წარმატებაში მოდი ეს დავწეროთ შეხოდული ანტონიმი წარმა მდებლობაში. ეს რას გულისხმობს? ესე იგი, თუ მე მინდოდა რომ საფასური მოვსვლოდა და თუ მე ავაგდე მონეტა და დავუშვათ დავარდა საფასურზე, ესე წარმატება. ანუ ესე იგი, მაქვს დავუშვათ მინდა ყოველთვის კლასიფიცირება, გავაკეთებ ესეთ ორ სვეცი. პირველი აგდება დავუშვათ წარმატება, იმიტომ რომ საფასურზე დავარდა, დავუშვათ მეორე აგდება დავარდე გერბზე წარუმატებლობა. შემდგომში მესამე და ასე შემდეგ, რომ მე მოახერხე ამ ყოველთვის კლასიფიცირება წარმატებაში ან წარმატებულობაში. ანუ წარმატებულ კლასებად და წარმატებულ კლასებად დავყავი ყოველი ხდომილობა, ყოველი აგდება, ან ყოველი გაგორება, ან ყოველი კარტის ამოღება და ასე შემდეგ. ამიტომ მეორე კრიტერიუმი ბინომიალური ცვლადებით არის ის, რომ ყოველი მცდელობის კლასიფიცირება შემიძლია ორ კლასად. ან წარმატება იქნება ეს ყველაფერი, ან წარმატება. მესამე არის ის, რომ მცდელობათა ფიქსირებული რაოდენობა მაქვს. ესე იგი მაქვს მცდელობათა ფიქსირებული რაოდენობა. Ნუ ეს დავწერთ. ეს ყველაფერი გულისხმობს რას? რომ მე ან საფასური მომივა, ან გერბი მომივა, ხო? ანუ ეს არის ფიქსირებული რაოდენობა. 2-2 ხდომილობა მაქვს. ხდომილობათა, ანუ მცდელობათა, შემდგომში მონეტის აგდებათა ფიქსირებული რაოდენობა. კამათლის შემთხვევაში ესე არის. შემიძლია რომ კამათელი გავაგორო და მომივიდეს 6 განსხვავებული შემთხვევა. შემიძლია ასევე რომ კარტი ამოიღო 42 დასტიდან, ესეც ფიქსირებული რაოდენობაა, ხო? აქედან გამომდინარე, მცდელობათა ფიქსირებული რაოდენობა მაქვს და მეოთხე. ესე იგი, წარმატების ალბათობა ყოველ ჯერზე მუდმივია. ეს იმას გულისხმობს, რომ თუ მონეტას ავაგდებ დავუშვათ, საფასურზე დაცემის ალბათობა პირველი აგდების შემდეგ ხომ 60%-ია. მეორე აგდების შემდეგაც იქნება 60%. მესამე აგდების შემდეგ ეს იქნება სულ მუდმივი, ანუ არ იცვლება. ესე იგი წინა აგდების დროს მოსული საფასურის ალბათობა თუ 60%-ია, ეს ხელს არ უშლის იმას, რომ მეორე აგდების დროს
Sabah sorusu Mosu sabotu bayışım sabotu Tan vardı şey. Az kazdı sana olma tutma saat şey. Sana. Yemedim yoksa. Başka bir daha bir git. Tamam da yıkalım nakıl. Ağrı istu var. Yes. Bir abisi tadı. İlk bir abisi tadı. Yunum yalı. Hatta onda. Na. Yes bu alaperi. Şedi geneli yarış. Tamam o ki de böyle istemişken. Dese ki sabah sorusu Mosu sabotu var da. Gerbiş Mosu sabotu var. Sen tamam o ki de böyle. Apsu oldu lan. Ertim öresi kol sarışlıyız. Ertim öresi her gana bir obeps. Kolonim stelo biz sas. Kolonim stelo biz klasifizir başı. Şemizli yaratık onda an zarmate başı yani zarmate bulmuş. An sabah soruşu çalışır. Stelo bas an gerbişi çalışır. Tüm de sabah soruyu. Sabah soruşu musu sabotu var. Zarmate bayık numak. Gerbişi musu sabotu bayık numak. Zarmate bul. Anu şemizli ya klasifizir ve an kolapırsa. Zarmate başı da zarmate bulmuş. Sabah soruşu an gerbiş. Magus. Stelo bata fikri bulur. Aldığını bağını magus. Oldan kol sabah soruyu da gerbi. Ta. Tatlı diye resmi olarak ora doğru tutumluluğa. Ta zarmatı bir sabotu bak ol cırzı modu mümkün. Sabah soru ismosu sabotu bak ol cırzı samas prosenti ya. Gerbi ismosu sabotu bak ol cırzı var modu prosenti ya. Dari modu mümkün. Ama tüm eski olarak ki bat onu. Aris ratkın olunda yunumi alori bir robiti suat. Magra modi gamin kod me ore. Bir robiti suat ero melic ahari kinema bir yunumi alori. Rom karagat davin. Modi me ore bir robiti suat diye pasrağasa y. Romelic aris mepi samusla. Modi gadovit kartemize. Mepis Mosla, Amosla Cubia, Dusty'dan, kartis Dusty'dan, Ori, kartis Amoghebisas. Ori, kartis Amoghebisas, Ratkmanında, Çabrunebis garışı. Bitom rom, ეს ყველაფერი სულის კონტექსტში, ჩაბრუნების garışı. Haydi davuşat, tu ama mevide, bir ol kartıza mepe, mes, arunda çabrunda, meori kartıza mepe, amoghebisas. Ho, Odim nakut is, ramdenat binomial oluyor. Yani Aris tuara binomial oluyor. Sevgi, overly mistelo biz klasifisir başı izlemez armate başıyan zarmate bu. Şartkı mı oldu? Ama mi o mepe? Sevgi zarmate bu mistelo bariz. Arama mı o mepe? Sevgi zarmate böyle. Ama tam overly mistelo biz klasifisir başı izliyor. Kibat onu. Maksu mistelo bata piksire bu lira aldığını bak. Kibat onu. Mistelo bata piksire bu lira aldığını bak. Ori, Aris, mistelo bata aldığını. Orger, stiye. Sevgi ama bu kartı tertal. Ეხლა ზოგი ჩაბრუნების გარეშე მეორე სამიტომ ეს კრიტერიუმი დაკმაყოფილებულია და შეიძლება პირველ და მეოთხე კრიტერიუმი წარმატების ალბათობა ყოველ ჯერზე მუდმივია. მოდი შევამოწმოთ რამდენად სწორია ეს ყველაფერი. ესე იგი რა არის ალბათობა იმისა რომ პირველ ჯერზე ამოვიღებ მეფის. პე მეფის მოსვლის, ხო? სულ მაქვს დავუშვათ 52 52 კარტიანი დასტა. Და მეფეს რო ამოიღებ აქედან მეფის მოსვლის ალბათობა არის რამდენი? 4:52, იმიტომ რომ სულ არის 4 მეფე. 4 სხვადასხვა სიმბოლით. ხო, ესე იგი არის ასევე ჯვარიც და არის ყვავი. 4-4 სიმბოლო აქვს, ხო? შეიძლება გვყავდეს ეს მეფე, ეს მეფე, ეს მეფე, ან ეს მეფე. რომელიღაცა 1-1 ამომივა და 4-ვე მაწყობს ამ შემთხვევაში. 52. მაგრამ რა არის იმის ალბათობა რომ ამ კაცს მე არ ვაბრუნებ შევინახავ? Da umuyduz ki del meore mepe. Anu meore mepis mosu sabot ol. Maşin odesa zuku erti mepe kalsın mi gavi. Esari zuku am otkidan ertat erterti romeli me şehir ça. Aya bat şeyle ba meore am umuyduz madu piro bita da umuyduz meore. Am şimdi hoş rari sabot ol. Am şimdi hoş ikne ba zuku kalsın mi sabot. Sami mepe mişçe mimi tolo me otki romeli gaza amu gebul yer. Sami tolo ikne ba. Sami ormusta metertim ededi. Esa egi pirveli პირველი ხტომილობა განაპირობებს მეორე ხტომილობას. იმიტომ რომ პირველი ხტომილობა გულისხმობს იმას, რომ მე უკვე ერთი მეფე მაქვს, ამიტომ მეორეში ხელშემწყობ ხტომილობათ რაოდენობა შემიმცირდება და იმის გამო, რომ პირველ ჯერზე მეფე ამომივიდა. ესე იგი, წარმატების შედგენილია დამოუკიდებელი სტებისგან, ეს არ არის დამოუკიდებელი სტები, იმიტომ რომ პირველი სტა, პირველ სტაში თუ მეფე ამომივიდა, ეს განაპირობებს იმას, რომ მეორე სტაში ალბათობა შემეცვალა, ხო? იმიტომ რომ მეფი მოვაკელია ამ 4 კარტს. აქედან გამომდინარე ეს ორი ალბათობა არის ერთმანეთზე დამოკიდებული. პირველში ამოდის მეფე, ანუ 4 ხელშემწყობი მაქვს, მაგრამ მეორეში უკვე 3 ხელშემწყობი მაქვს. იმის გამო რომ აქ ერთი მეფე ამომივიდა უკვე, აქედან გამომდინარე პირველ კრიტერიუმს ეს ყველაფერი ვერ აკმაყოფილებს. არ შეიძლება მეოთხე კრიტერიუმს წარმატების ალბათობა ყოველ ჯერზე მუდმივია. აი ნახეთ, საერთოდ არ არის მუდმივი. იყო 4:52 მეფის მოსვლის ალბათობა პირველ ჯერზე, მაგრამ მეორე ჯერზე გახდა 3:51. იმიტომ რომ პირველ ჯერზე მეფე ამოიღა, იმიტომ ყოველ ჯერზე მუდმივი არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ყოველ ჯერზე მუდმივი, ყოველ ჯერზე 60% არის საფასურზე მონეტის დავარდნის ალბათობა. აი ეს ორი სხვაობა არის, ორი რადიკალური განსხვავებული პირობითი სვადი განვიხილეთ, პირველი აღმოჩნდა ბინომიალური, იმიტომ რომ მან დააკმაყოფილა ეს 4 კრიტერიუმი, მაგრამ მეორე სამწუხაროდ ვერ აკმაყოფილა პირველსა და ბოლო კრიტერიუმს. მიუხედავად იმისა, რომ შუა ორ კრიტერიუმს ამართლებს,
მაგრამ თუ რომელიმე პირობისთვისაც ვერ გაამართლებს ამ ოთხი კრიტერიუმიდან ერთს მაინც ის ვერ იქნება უკვე ბინომიალური ცვლადი.